Varuato zdrowling kurnalo bam nishnolovania putkris ojakhebshi jamtseli putkris shenarchunebistvis. Samtukharot, rodesats me putkre varuatozis gachenis simptomebs archevs, am dros kurnaloba ukve dagvianebulia, radganas varuas koncentratsias kashi kritikul 3%s ukve gadatsda. Amitom putkari ujretshi kvdeba, an ichekeba shromis unaro, susti ganuvitarebeli khshirat ukhto putkari, romelits male iqupeba. Sorod aset putkar samchevs me putkre, ris shemdegats iqebs kurnalobas. Tumtsa tu putkris ojakhi zlier davadebulia, faktiurat ojakhis ganakhleba akhali putkrit agar khteba. Amitom skashi putkari tandatam tsirdeba, ojakhi sustdeba, kargavs tavdatsis unars. Ris shemdgomas saputkreshi vitardeba kurdoba. Sust ojakhs tavs esqmian kurdi putkrebi zlieri ojakhidan, imave an sva saputkridan. Ეს ძალიან ცუდი სენი მთელ საფუტკრეში ვითარდება და ძლიერი ოჯახიც იღუპება. მეფუტკეს რჩება საფუტკრეში როგორც ქურდი ფუტკრისგან გადარჩული ცარიელი უთაფლოსკები, აგრეთვე დაღუპული ფუტკრისკები, რომლებიც გავსებული იქნება თაფლით. იმისათვის რომ მუდმივად ვაკონტროლოთ ვარუას კონცენტრაცია ფუტკრის ოჯახებში, აუცილებელია ყოველ ორ თვეში ერთხელ ზამთრის თვეების გარდა სხვადასხვა პრეპარატები ჩატარდეს კურნალობა. Დასურველია ამ პროცესის არაქიმიური, მხოლოდ მჟავების გამოყენებით ჩატარება. ქიმიური საშუალების გამოყენება არაეფექტური და ფუტკრის ოჯახისთვის საზიანოა, რადგანაც გარკვეული დროის გასვლის შემდეგ კიპა ეჩვევა პრეპარატს და უმთავრდება იმუნიტეტი მის მიმართ. ფუტკარი ყველა დაავადებას თვითონ ებრძვის, თუმცა ზოგჯერ უშედეგოდაც. Варіантозі საწინააღმდეგო წამლის მიცემის შემთხვევაში იგი აძლიერებს ბრძოლას, რაც გამოიხატება წამლის მიცემიდან მეორე დღეს კი საფრენზე გამოყრილი უამრავი დაავადებული და მკვდარი ფუტკარი. ვარუატოზმა იმ პერიოდში, როდესაც ეს დაავადება ჯერ კიდევ არ იყო შესწავლილი და არ იყო გამოგონილი სამკურნალო პრეპარატები, დიდი ზიანი მიაყენა მეფუტკრეობას. ათასობით ფუტკრის ოჯახი განადგურდა. ამიტომ აუცილებელია მუდმივი და სწორი მკურნალობა ფუტკრის ოჯახების პოპულაციის შესანარჩუნებლად.